ველო საქართველოსთვის წარმომადგენლებმა პატრიოტთა ალიანსის ანტისახელმწიფოებრივი ბანერი ერთიანი საქართველოს რუკით ჩაანაცვლეს. სააგიტაციო მასალა აეროპორტის გზატკეცილზე იყო განთავსებული. ბათუმის მაჟორიტარობის კანდიდატის ირაკლი კუპრაძის თქმით, აქტივობის მესიჯი იმისჩვენება, რომ რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიები საქართველოს შემადგენლობაშია. ალიანსმა აჭარაში, რაც იყო აჭარის გამოყოფა, როგორც ოკუპირებული ტერიტორია, მსგავსად ცხინვალისა და მსგავსად აფხაზეთისა, და ამ ბანერზე ჩვენ უკან რასაც ხედავთ, იყო გამოფენილი სწორედ ეს რუკა. დღეს ჩვენ ჩამოხსნის შემდეგ, როცა ჩვენივე ხელებით ჩამოხსენით ეს ბანერი, განვათავსებთ ერთიანი საქართველოს რუკას. არა ჩვენი პარტიის ლიდერების, არა ჩვენი სახეების ფოტოებს.